დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენას აქვს მნიშვნელოვანი წინაპირობები. ეს არის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის და კიდე უფრო მნიშვნელოვანი სუვერენიტეტის, ანუ ყველა სუვერენული გადაწყვეტილების პატივისცემა, რომელიც საქართველოს ხელისუფლება საქართველოს ხალხთან ერთად ღებულობს. რაც შეეხება იმას, თუ რა განცხადებები გაკეთდა ამას გარდა, მე მინდა რომ პოზიტივზეც ვისაუბრო, რომ ვიზების შემსუბუქება უკანასკნელ პერიოდში იყო ძალიან პოზიტიური გადაწყვეტილება, თუმცა რა თქმა უნდა, პანკის ხეობასთან გაკეთებულ განცხადებასთან დაკავშირებით ვიტყვი აუცილებლად, რომ საქართველოს მთავრობა ახორციელებს სრულ კონტროლს ჩვენს იმ რეგიონებზე, სადაც ჩვენ დღეს ვახორციელებთ კონტროლს. ამ შემთხვევაში არანაირი ტერორიზმის რისკი ამ რეგიონიდან არ მოდის. იქიდან არის რამოდენიმე ათეული ადამიანი წასული და იბრძვის ისლამური სახელმწიფოს რიგებში, თუმცა მათ შემოსვლაზე არის უმკაცრესი კონტროლი დაწესებული და რა თქმა უნდა აქ უკვე სისხლის სამართლის მუხლები მოქმედებს. პირდაპირ ვამბობ, რომ არანაირი რისკი დღესდღეობით პანკის ხეობიდან, ტერორისტული რისკი არ მომდინარეობს და ამ კუთხით ჩვენ რა თქმა უნდა გვექნება იმ არხებით, რომელი არხებით ჩვენ გვაქვს დიალოგი და მაქსიმალურად მივაწვით ინფორმაციას, რომ მათ ქონდეთ უფრო სწორი ინფორმაცია ამ რეგიონში არსებულ სიტუაციაზე.